ეს ალბომით. თქვენ უყურებთ გადაცემას ლურჯი ვაშლი. ისეთივე გამორჩეულს თავისი ფერით, როგორც ლურჯი ვაშლი სხვა ფერის ვაშლებს შორის. ან ლურჯი მელია სხვა მელიებს შორის. და დღეს თქვენ ნახავთ. გავეცანი სოფლიოს ჯერ ციგნებით. მე გადავწყვიტე რომ უნდა ვიმოგზაურო და ნახო მთელი სოფლიო. ნახო სხვადასხვა რელიეფი და ამ შემდეგ. ოდი ერთად ნახოთ რა მოლოდინები აქვთ ანაკლიელებს, როგორ სეზონს ელოდებიან და საერთოდ რას ფიქრობენ ისინი ამ წელს საზღვაო სეზონზე. უკეთესი არის. უკეთესი არის. როგორ შემოსავალი მოსახლეობის უკეთესი არის. ბავშვი, ნამდვილად გაზარდი ფიქრობ გვიან დაიწყო და იმდენი ხალხი დადიოდა. წელს უსვა სიტუაცია, როგორც ერთხელ გითხარით უკვე, ყველაფერი დარეგულირდება, ყველაფერი კონტროლის ქვეშ იქნება, დასუფთავებიდან დაწყებული პროდუქტები დამთავრებული. აწექი მაგრად ის მომაწვა მაგრად და შემდეგ ჩვენ მომნახეთ საერთო ენა მოკდა მთელი პარლამენტი. არაფერი არ ხდება რაღაც კანონზე მიდის შეიძლება და უცებ შეაწყვეტინა ყველას მაშინ იყო პარლამენტის თავმჯდომარე და აი ეს ტექსტიც აიკითხა და მე არ ამგონია რომ ვინმეს მაშინდელი უზენაეს საბჭოს წევრებიდან დაიწყებოდა ეს მაშინდელი ზვიადის ეს შენიშვნა. წარმოიდგინე ბნელა სამთლები რაღაც მუსიკა უკრავს. მერე შემოაგო კარი ნელ-ნელა შემოყო თავი და რა ხდება შევარნაძეს შეფედა. შევარნაძე ასე გააკეთა რაღაც რა უკნა რა დღეში ვარ მოკლე. ჩვენი პირველი სიუჟეტი განსხვავებული ნიჭის ადამიანებს ეძღვნება. რომლებიც გამოირჩევიან სხვა ირგვლივ ყოფი ადამიანების. ნებისი ყოვლი მე ბავშვობიდან დამეწყო თავისთავად. ძალიან მიყვარდა პირველ რიგში საქართველოს ბუნება და მე გავეცანი სოფლიოს ჯერ ციგნებით. მე გადავწყვიტე რომ უნდა ვიმოგზაურო და ნახო მთელი სოფლიო. ნახო სხვადასხვა რელიეფი და ამ შემდეგ. 10 წელი არის რაც ფაქტიურად მოგზაურო. მაგრამ სადღაც 5 წელი არის, რასაც უკვე რო დავირქვი მოგზაური, უკვე გადავწყვიტე რომ მივხვდი რომ მოგზაური ვარ და ეს არის ჩემი, რასაც ქვია. პირველი ეტაპი, ну, თავისთავად რისკი ალბათ. რისკი რო წახვიდე სადღაც, სადაც არ გელოდებიან, მაგრამ როდესაც ხვდები რომ ხარ ისეთი ადამიანი რომ ადაპტაციას ადვილად აკეთებ, მერე უკვე გადადის შემდეგი ეტაპი, რომ კიდე გაქვს სურვილი, მეორე ადგილი ნახო, მეორე, მესამე და მერე უკვე მივხვდი, რომ დედამიწაზე ისე ვიგრძენი თავი, როგორც ჩემ სახლში. გახლა ვარ მსოფლიო მოქალაქე, ეს ჩემთვის ძალიან დიდ რაღაცას ნიშნავს, იმიტომ რომ ყოველთვის მქონდა ის იმის სურვილი, რომ არ მქონოდა შეზღუდული თუნდაც საზღვრები, შევისწავლე საკმაოდ ბევრი ქვეყნები, შევიგრძენი პირველ რიგში ფსიქოლოგიურად, რომ ეს სოფლიო არის ჩემი, ეს ამ დედამიწაზე მე უბრალოდ არ ვარ დაბადებული, მე მაგისი და რაღაც მისია და ჯერ ფსიქოლოგიურად გავძლიერდი და გავხდი სოფლიო მოქალაქე, მე უკვე დოკუმენტალურად. ვაშინგტონში არის ესეთი სოფლიო ორგანიზაცია, სოფლიო მოქალაქეობის ორგანიზაცია. ну, იქ დამიდასტურეს, იმიტომ რომ ну, მე საკმაოდ ბევრი საბუთები გავაგზავნე, მათ შორის ვიზები რომ მოგზაურობდი, თქვათ, ენები რომ ბევრი ვიცი და ასე შემდეგ. მოგზაურობის დროს ბევრი რაღაც გადამხდენია, მაგრამ მე მაგ თავ აქცენტს ვაკეთებ კარგზე. და თუნდაც ის რაც გადამხდენია, თქვათ, რაღაც და ისეთი არასასიამოვნო შემთხვევები, ისაც იმასაც ეხლა თქვათ, კარგად ვიგონებ ხოლმე. ვალენსიიდან მივდიოდი ბარსელონაში მოპედით, სადაც
გვერდზე დადიოდნენ ძალიან დიდი სატვირთო მანქანები. ძალიან სწრაფად. მე ნელა დავდივარ ხოლმე ზოგადად, მინდა რომ ანუ გარშემო დავათვალიერო ბუნება და მოხდა ესეთი რაღაც. მე კიდა ზურგჩანთა და ამ ზურგჩანთის თოკი წამოედო ამ ფურის ფურამ რო გაიარა დიდმა სატვირთო მანქანამ. ჰქონდა ესეთი, ისინი სტოპის ნიშანი ჰქონდა, ანუ შემაჩერებელი ნიშნები, შუქები ესეთნაირად ამოწეული და იმას მოედო ეს ზურგჩანთა. და ფაქტიურად მოედო თუ არა წამიერად გამithria ეს მოციკლეტი გადავარდა ცალკე და სადღაც 4 კილომეტრი მათრია ესე ასფალტზე. ნუ რის შემდეგაც თქვა ფეხებზე მქონდა ნუ დიდი თქვა ტრანვა და რაღაცას შემდეგ. მაგრამ ხდება ესეთი მსგავსი ისტორიები, რომელიც ჩემთვის ახლა მოსაგონებლად ძალიან ისეთია, უმორისტული არის. სახშიჯდომით არაფერი არ გემართება და მე იმიტომ ამოვირჩიე მოგზაურობა და იმიტომ მიყვარს მე ცხოვრების თქვა კონტრასტულობა და რადიკალისტობა, რომ ეს მოგზაურობაში ამ ყველაფრის შეგრძნება არის შესაძლებელი და ჩემთვის უფრო საინტერესოა მსგავსი ცხოვრება. მე ვცდილობ რამოდენიმე სხვადასხვა პროფესია ვიცადო თქვა ჩემი თავი, სხვადასხვა პროფესია შევისწავლო, მათ შორის ყოფილი რამოდენიმე ქვეყანაში, სადაც მე ყოფილვარ თქვა სასტუმროს მენეჯერად რაღაც თქვა ერთ სეზონზე, თქვა ტურისტულ სეზონზე ყოფილვარ როგორც გიდი. სადაც ფაქტურა შემიძლია რომ ხალხს რაღაც ინფორმაცია მივაწოდო ან რაღაც ენერგია გადავცე, ნახევარი აფრიკა რომ მოვიარე და ჩამოვედი, შემდეგ მოვიძიე ინტერნეტში ინფორმაცია, ფაქტურად რა ადგილებშიც ვიყავი, უფრო დეტალურად რაღაც მაინტერესებდა ჩემი გაზრები, რომ უფრო დამელაგებინა ჩემი ფიქრები და მერე მივხვდი თურმე რამდენად საშიში და საფრთხეთო ადგილები გამივლია. თუნდაც ის მომენტი, რომ აფრიკის ფაქტურად 52 ქვეყნიდან სადღაც 57 ქვეყანაში აუცილებელი აცრები ჩაიტარო. მე კიდე ანუ აცრების გარეშე დავდიოდი, რაც საკმაოდ სახიფათო ყოფილა. უყვარს ოდესაც გათენება სუხდები და იმ პირველ ემოციას და პირველ სხივს, რასაც ქია ორგანიზმზე ვიღებ. ამას ჩემთვის ძალიან დიდი ძალა და ენერგია მოაქვს, რაც მეხმარება მე მოგზაურობაში და ზოგადად საერთოდ დილით ადგომა ძალიან ისეთ სასარგებლოა ჩემი აზრით ჯანმრთელობისთვის. პატარა ელემენტარული თქვა იოგა შეიძლება, რაღაცა ძალიან ისეთი გაწელვადი ვარჯიში შეიძლება მაგდროს და ეს ამ ყველაფრით ფაქტურად ადამიანი უფრო და უფრო სულიერად ძლიერი ხდება ჩემი აზრით. და ჯანმრთელი ცხოვრების წესი კიდე უფრო ეკონომიურსაც ხდის მოგზაურობას, იმიტომ რომ სვავ წყალს, რომელიც უფრო იაფიღირს თქვა და არა თან ასე შემდეგ, რომელიც თქვა ქიმია და ანუ რაღაც ესეთი სასმელები. ან ჯანმრთელი ცხოვრების წესი ზოგადად იაფით ჩდება. მოგზაურობაში ძალიან მეხმარება. საკმაოდ ბევრი ენავი სადღაც 12-მდე ენა, მაგრამ ეს აინები არის უფრო სალაპარაკო და რა თქვა გრამატიკულ დონეზე, იმიტომ რომ მე რომ მოგზაურობის დროს ჩემთვის თავი არის რომ გავაგებინო რაც მინდა და გამაგებინოს რაც უნდა. აი ეს მომენტი არის რომ კომუნიკაცია კონდეს და პრაქტიკაში ძალიან მარტივი სასწავლი არის ენა. არის ესეთი ქვეყნები, სადაც თავისი დაც რომ მივიდეს სტუმრად, ხო? კარებთან შეიძლება გაუღოს, ელაპარაკოს, მოიკითხოს როგორ რა აქეთ-იქით ყველაფერი, მაგრამ თუ იმას წინასწარ დარეკილი არ ქონდა და რაღაც ისახში არ შეუშვებს, ანუ არც ეთქოს რა, შემოდი ჩამოჯექი და ისევ ელაპარაკოთ, თუნდაც ვთქვათ ორი წუთი სალაპარაკოთ უბრალოდ და არის კიდე ესეთი ქვეყნები, სადაც პირიქით, აი ქუჩაში ჩემთვის ზოგჯერ ყოფილა რომ მივსეირნობ, სადაც არ ველოდი საერთოდ მაგალითად, ანუ მგონია რომ ვთქვათ არა ცივილიზებული ქვეყანა, მაგრამ მიჩერებს რაღაც მანქანა და მეუბნება რომ ანუ მიგიყვანთ, სადაც გნებავთ, როგორც გნებავთ, ანუ ქუჩაში რატომ ხარ თქვათ ეს ადგილას, ანუ მე მიყვარს ეს თქვათ სადაც ფეხით არ სეირნობენ, ის ადგილებშიც დავდივარ ხოლმე ფეხით უბრალოდ მათვარიელებ ბუნებას და ასე შემდეგ. ეს ანუ რადიკალისტული სიტუაციები ძალიან მხიბლავს ხოლმე ზოგადად. უღარიბესი ქვეყანა არის კამბოჯა, სადაც ფაქტურად ერთ სულ მოსახლეზე თვიური შემოსავალი აღწევს $20. ძირითადი მოსახლეობა ცხოვრობს წყალზე, ანუ წყალზე აქვს აშენებული მოტივტივე სახლები და სადაც ფაქტურად გზები და ჩვეულებრივი ტრანსპორტი მოძრაობს, იქ არ არსებობს არანაირი წესები, იქ შეიძლება ფაქტურად სამი მანქანა მიდიოდეს და ერთმა მანქანამ ესე მათ შორის გაიაროს მოპირდაპირედ, ანუ ეს ჩვეულებრივი მომენტი, ანუ იქ წესი და კანონი არ არსებობს როგორც ესეთი. ძალიან იშვიათია ავარიები და ავარია მოძის იმას, როდესაც უცხოელი ჩადის და რო არ არის მიჩოული მათ სიტუაციას, მათ უფრო ბევრი შემთხვევა
აქვს ხოლმე. ნორვეგიას უ რაღაც 50-60 წლის წინ იყო ჩოვლებრივი დაუსახლებელი ქვეყანას ავით, ანუ ფაქტურად ველურად ცხოვრობდნენ იქ მთაში, მარტო თევზის ჭერით იჩენდნენ თავს და ეხლა კიდე ამ ეტაპზე ერთ-ერთი ყველაზე ცივილიზებული ქვეყანათ ითვლება, ყველაზე მოწესრიგებულ, ყველაზე სუფთა ეკოლოგიურად და ასე შემდეგ. რადგანაც ისინი უფრთხილდებიან ბუნებას, ძალიან უფრთხილდებიან, რასაც ვქვია, იმიტომ რომ დაჟე იქ ავტოსტრადას აქვს საკმაოდ ცეთი ვიწრო, რომ ნაკლებად გადავიდნენ მწვანეზე. ანუ რაც შემთხვევით ძალიან ისეთი სამაგალითო არის და ძალიან შთამბეჭდავი. ძალიან ბევრმა ქვეყანამ საერთოდ არის ის დღესაც კი საით არის საქართველო, როგორ რა, ბევრს რო უხსნი, ანუ აი ეს რუსეთი რო არის, აი ეს გონიათ რაღაც რატომღაც, არ ვიცი, მაგრამ მე უხსნი, რომ ეს არის საქართველო, არის კაკალას სოფლიოს ცენტრი, აი ორ ზღვას შუა მოქცეული კავკასიონის ქედი, რომელიც არის ესეთი უნიკალური და არა მარტო იმიტომ, რომ ჩემი არის, ანუ ჩემი სამშობლო არის, ასე ვთქვათ. საქართველო ძალიან ესეთი ყველაზე კარგი კლიმატურ ზონაში მდებარეობს და მე ვცდილობ, რომ ჩემებურად გავაცნო ყველა საქართველო. ძალიან ბევრ სხვადასხვა სახელებს ეძახიან ხოლმე საქართველოს და მე რატომღაც მინდა, რომ ყველამ დაარქვას და დაუძახოს საქართველო, იმიტომ რომ აქ ძალიან დიდი იდეოლოგია ჩადებული ამ სიტყვებში. და არა მარტო მე, არის ჩემი მეგობრები, რომლებიც ამ აზრით მივიდივართ ერთად წინ. 29 წლის ვარ და ამ პერიოდში საკმაოდ დიდი ცხოვრებისეული გამოცდილება დავაგროვე, რასაც ურჩევ მე ნებისმიერ ადამიანს, ყველა ქართველს განსაკუთრებით. იმიტომ რომ არ უნდა დავკარგოთ ფაქტურად არცერთი წუთი და მომენტი, იმიტომ ეს სამყარო არის ძალიან ლამაზი, ძალიან სასიკეთო და ძალიან ბევრი ინფორმაცია დევს სამყაროში, რომელიც აუცილებელია, რომ ყველა მივიღოთ. ახლა 2 წელიწადში მინდა, რომ დედამიწა ფაქტურად ძირითადი მომენტები მთლიანად კიდე მოვიარო და გადავიღო, ვიღებ უკვე ძალიან ბევრი გადაღებული მოხდა დოკუმენტური ფილმები, რომ ის ცოდნა და ის ინფორმაცია, რაც მე დამიგროვდა, მინდა რომ უკვე საზოგადოებამაც ნახოს. საკმაოდ დიდარ ადამიანად ვთვლი თავს, მაგრამ სიმდიდრე ეს არ არის მატერიალური და ფინანსური, ეს არის გონებრივი და განწყობის, ანუ სულიერად მდიდარს ვთვლი. უფრო ვთქვათ, მაქვს ფული, მივდივარ თვითმფრინავით, არ მაქვს, მივდივარ ავტობუსით, თუ საერთოდ არ მაქვს, მივდივარ ფეხით. მაგრამ მაინც მივდივარ, ანუ ეს მომენტი არის და სურვილი ჩემი აზრით არის პირველ რიგში და ოპტიმიზმური გაწყობა, რომელსაც ყველას უსურვებ აბსოლუტურად. მე არანაირი სიტუაცია არ მაპყოლებს, მიყვარს ვთქვათ ყველანაირი, თუნდაც ამ ინდი ჩემს არ არსებობს რაღაცეთი, ის რომ ვთქვათ გაიხედავ ფანჯარაში და ვაიმე დღეს წვიმა, რაც ცუდი ამ ინდია. ანუ ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ძალიან ცოტათი ცრის, რასაც ქვია, ანუ არც წვიმს წესივრად, ანუ ცრის და რაღაც რომ ესე ედებათ კანზე, ხო რაღაც ესე შვრებიან ხოლმე სახეს და პირიქით, აბა ესე მიიღე, ანუ წყალს როგორც მიიღეთ, ისეც იქნება. ოცნებები ყოველთვის ხდება. უბრალოდ აუცილებელია, რომ ეს ოცნება გააღვივო და არ ჩააღშო და არ დატოვო ოცნების დონეზე. და როდესაც გაქვს შინაგანი რაღაც ოცნება, ვინც ამ ოცნებაში მხარს გიჭერს, ის ხალხი მიიზიდო შენსკენ ახლოს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ოცნებას აქცევ მიზნად და მე ამ მიზნისკენ პოულობ გზას, რომელი საფეხურებით მიხვდი ამ მიზნამდე. ახლა ანაკლია შემოყვებით, როგორც გახსოვთ, გასულ წელს ზუსტად ამ ადგილას გამართა მუსიკალური ფესტივალი კაზანტიპი, კაზანტიპის რესპუბლიკაში განთავსებული ამ ადგილას ზუსტად. და საკმაოდ ბევრი მიქმამოთქმა გამოიწვია ამ ყველაფერმა, იყო სხვადასხვა აქციები, ასე შემდეგ, ბევრი
დადებითი ბევრი ვარყოფითი გამოხმაურებები. რაც შეეხება წლევანდელ წელს, მუსიკალური ფესტივალი ანაკლიაში წელსაც გამართება, რომელიც 30 ივლისს დაიწყება და 10 აგვისტოს 8 აგვისტოს დასრულდება. მოდი ერთად ნახოთ რა მოლოდინები აქვთ ანაკლიელებს, როგორ სეზონს ელოდებიან და საერთოდ რას ფიქრობენ ისინი ამ წელს საზღვაო სეზონს. რამდენიმე ადამიანი მოძრაობს ხოლმე. რამბოლოდინები გაქვთ ელოდებით წელს შარშანდელთან უკეთეს? გაზანდები. დააფუჭა? მომისისხილები აუცილებლად ხო. ჩამოსულა, იქიდან ჩამოსულება თბილისელება. ფასიც? მაგათი ვაოც, ასე უნდა. გაიხარეთ და მომავალში გამომიარე. იქით იყო, იქით ამყარეს იყო, ის ფასების დიდი ფასები რო იყო, მაღალი ფასები თორე. ყველა მთქოს რომ ყველაზე არ ჭირდება აქ შუამავალი და ვიღაცა ჩამოსული და ვიღაცა იმაშობა. ბილიეთი წინასთან დაკირავება და ხალხის გადაგდება. ყველაფერი იცით, ყველაფერი. 24 საათიან რეჟიმში მუშაობდით, ვიყავით 24 საათი. აი ეს სიბინძურე, რასაც ამბობენ ჩვენ, საერთოდ თვალით არ გვინახია. ახლა ისინი იცით როგორ ძახიან, რაღა 1000 ვიზა გავყიდეთ და უხარია. გაჩნია პროცენტულობით როგორია გაყიდული. 1000 ვიზიდან თუ 800 და 900 ვიზა აქვს, ბიცნაყიდი და 100 ვიზა გოგოს, ეს ფესტივალის განწირულია მაღაზე, პრაღზე. რაც ყაზანტებს. რაც მოვიდა ყაზანტებს, იყო დიდი ორი პრობლემა: ფასები და გოგოების სინაკლები. აი საქართველოს რაშა და უკრაინის რაშა და ქირავდება აწერია სახლს. აქირავთ ხოლმე დამსვენებლებს ზობინას. კი, როგორ არა იყვნენ შარშანი 10 დღე მყავდა მეტი არა. სამუშაო არავის არ აქვს და ძალიან შეძოხებულია ხალხი ამის გამო. ისინი განაგზავნეს ჩვენი მოგზაურობა ანაკლიაში. გამარჯობათ. ერთი წუთი თუ შეიძლება ქალბატონო. მაინტერესებს რა მოლოდინები გაქვთ თქვენს ახლა ამ სეზონ ამ ზაფხულიდან და ამ სეზონიდან საერთოდ. რა ვიცი შილო და შარშან არ გამართლა მაინდა. ეხლა როგორ იქნება საქართველოს? ჩემს ოჯახში იყო 12 კაცი. დიდი ხანია? რა ჩვეულებრივი წესიერები. წესიერები, ნამდვილად იმისი ხმი, იმათი ხმის გაგონება მე არ მომისმენია ჩემს ზედმეტი ხმამაღალი. ნორმალურად შვიდან მიდიოდნენ, მოდიოდნენ, აქ იჯდნენ ამ ჩრდილში და ძალიან კარგად, ძალიან გმაყოფილი ვარ. იმათმა 12 კაცი რო იყო ჩემს სახლში რო წავიდნენ, ყველამ გვითხრა მე, მითხრამე როგორც ოჯახის დიასახლი ისე, თუ იქნაო რამე ანაკლიაში, თქვენ სახლში მოვარ. ესე იგი ჩვენ ისე ცენტრალურ ქუჩაზე გავდივართ. აი კიდევ ერთი სახლი, რომელსაც საწარმო ქირავდება. გამარჯობათ ბავშვებო. უკაცრავთ რომ ესე შემოგეწერეთ. როგორ გეკადრებთ, მოგზამ. თბილისიდან ორ ჟურნალისტი. იანასო. მაინტერესებს, ანუ წელს თქვენ რამოლოდინები გაქვთ აი შარშანდელსაც? ვიცი, ოჯოვნებიან უკეთესი. უკეთეს ვინ გეუნებათ? ყველა ასე ამბობს, რა გუშინ დადიოდნენ ეკონომიკის სამინისტროდან ახლა. ბრა ბევრი ხალხი იქნებოდა. და რის უთო დიოდნენ? ამჩე გააქირავე თუ არა სახს. ანუ აღრიცხვა მოხდა, ანუ ვინ აქირავებს ანაკლიაში სახს? აჰა. შარშან ანუ ყავდათ დამსვენებლები? წელჯერ არ არის. სომხებს ველოდები ისა, სომხებმა დაგირეკეს ბავალთ. სომხები არიან ძირითადად? ქართველები? შარშან ქართველებიც სხვადასხვა. ან თელი სეზონი, თელი ზაფხული. კი, შარშან კაი სეზონი. და რა აღირს ახლა თქვათ? ახლა ყაზანტიპის დროს 50 ლარი იყო. ერთი ღამე ერთი ადამიანი. და ისე თქვათ? ისე რა 15. აჰა. მაქსიმუმ 20. 30 ივლისიდან ვააგისტო შათვლით, აქ იგეგმება, იცით გითხარით, ელექტრონული მუსიკის ფესტივალი იქნება ქართული მენეჯმენტი. მაგრამ ძალიან სერიოზული დიჯეები ჩამოდიან, სერიოზული ანსამბლები ჩამოდიან და ველოდები ძალიან დიდ ნაკადს. ხალხს ეს სტერეოტიპი, რომელიც ჩამოუყალიბდა ყაზანტიპთან დაკავშირებით, რომ ანაკლიაში ხდებოდა საშინელებები და რომ ანაკლიაში ასეთი ფასებია, რო ეს ყველაფერი გაუკვირდოთ, ნამდვილად არ იქნება ესეთ იყო. ამას აღიარებთ, მაგრამ წელს უკვე სხვა სიტუაცია, როგორც გითხარით უკვე ყველაფერი დარეგულირდება, ყველაფერი კონტროლის ქვეშ იქნება, დასუფთავებიდან დაწყებული პროდუქტები დამთავრებული.
ეხლა კი რეკლამა ჩვენს ეთერში. დიდი მადლობა ვინც ჩვენთან ახართ. გთხოვთ დაგველოდოთ რეკლამის შემდეგ სასიამოვნო და სახალისო სიუჟეტით დაბრუნდებით თქვენთან. ჩვენ რეკლამიდან დაბრუნდით. ეს ლურჯი ვაშლია, მე მისი წამყვანი არსენ გონეტაძე გახლავართ. რა შეიძლება და ყოფილიყო შემდეგი? და ჩვენმა გუნდმა წარმოგიდგინათ სამზარეულო საქართველოს ან თუ შეიძლება თქვას ქართული პოლიტიკისა. განსხვავებული აზრები, განსხვავებული კურიოზები, მოგონებები და სხვა. დავშალეთ პურმარილი, ასე ვთქვათ, ამ პურმარილთან თქვენ მოხვედით და დაჯექით, არა და ჩვენ გვეკუთვნო და ეს პურმარილი მიგვეღო. კახურათა, ხო კახურათ. გაგიმოჩეს ბატონო. გამოუშვი ეს ისაკრეკო გამოუშვა. აკა ხართაი უკვე. შე თქვენის ლომო შე. დამახტით ყველანი ერთად. დამაცადეთ რომ დავამთავრო. პარლამენტში და საერთოდ პოლიტიკურ ცხოვრებაში ყოველთვის არის რაღაც კურიოზები. ახალისო ამბები, ო განსაკუთრებით ბევრი იყო, არა იმდენ ახლა ჩემს პარლამენტარობის დროსაც იყო, მაგრამ გაცილებით მეტი იყო აი 90-იან წლების პარლამენტში. როდესაც ეს სულიად ახალი ხილი იყო და აი როდესაც აი სახელმწიფო გადატრიალების მერე პარლამენტი შეიკრიბა და ვის საქართველოს რაღაც მიტინგზე რა ყოფი იყო თუ რაღაც პოლიტიკაზე სიტყვა ქონდა წამოცდენილი, ყველა იყო პარლამენტის წევრი. აი იქ ხდებოდა ძალიან სასაცილო ამბები, მართლა რამდენიმე, ну აი ალბათ გამორჩეულად. ეხა ჩემ დროს რაც იყო, ეს იყო ალბათ ვამბობდი, რომ ასეთი იდიოტური კანონპროექტის სოფლე პარლამენტარიზმის ისტორიაში ალბათ არ ყოფილა მეთქი, ეს იყო კანონპროექტის საშუალო განათლების შესახებ. ზოგადი განათლების შესახებ. სადაც ნუ კასკადი იყო რაღაცა ისეთი აი წარმოუდგენელი აბსურდების. აი ძალიან მარტივი რაღაცას შეიძლება ითქვას აი იმდენად რომ ყველა რომ იხდება. თქვა თიკ იყო ასე რომ იყო სკოლის სამეურვეო საბჭოები. ხო, ეხაც არსებობს. ამ სკოლის სამეურვეო საბჭოში უნდა ყოფილიყო აუცილებლად 7, 9 ან 11 წევრი. და გადაწყვეტილება უნდა მიიღო აუცილებლად ნახევარს. აი 7-ის ნახევარს, 9-ის ნახევარს და 11-ის ნახევარს არანაირად უნდა მიიღო გადაწყვეტილება, ეს არანაირად არ იყო დაზუსტებული, მაგრამ ასე ეწერა პირდაპირ და ხო, ნუ კანონის მოთხოვნა იყო, ხო? ასე ვიღა იმ კანონის მიხედვით თავისუფლად შეიძლება და თქვა მეხუთე კლასელ ბავშვს შეებრებია უმრავლეს ასეები. ისე იგი და კონდა საშუალო განათლების ატესტატი. იმიტომ რომ ეწერა რომ საკმარისია საშუალო განათლება რომ კონდეს დაამთავრო ზოგადი განათლების ერთ-ერთი საფეხური და ერთ-ერთი საფეხური პირველი საფეხური იყო პირველი 5 წელი. თუ დაამთავრებდი შეიძლება გითქვას რომ იყავი საშუალო განათლების კორება. ასტები ბევრი იყო. ესენგეში რო შევდიოდით პარლამენტში უნდა ხელი მოგვეწერა და მე არ მოვაწერე ხელი რატომღაც, რა ვიცი. მე დავწერე. ასე გითხრა შევარნაძემ ტრიბუნაზე შემდგარმა შეხვალთ, დედა მოგეკლებათ, თუ არ შეხვალთ დედმამა. მივწერე. დამიძახა მოდი ახლა. ბიჭო, მამა შემეცოდა თუ არა დედა, მიჩოულია მამაო. 91 წელია და 91 წელს არის ახლა მოდაში რაღაც ბოტასები, ჩეხური ბოტასები, რაღაც სპორტული ფეხსაცმლები, ჯინსები, რაღაც წელი ამბავი და ზუსტად გამსახურდია, იყო ახლა რაფინირებული ინტელიგენტი კაცო. გაზრდილი არის კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახში და არის ელიტარული ოჯახი და ტონს აძლევს თელ ქვეყანას ინტელიგენტობის თვალსაზრისით და მოვიდა ერთ ხტომაზე, ვზივართ ესე იმაში მაისურებში და ჯინსებში გამოწყობილი, მოვიდა მეორე ხტომაზე და აღშფოთდა. ერთხელაც მიდის ხტომა არაფერი არ ხდება და უცებ აღშფოთდა და გენაცვალი გამოაცხადა. ეს აქ არის პარლამენტი და არის საკანონმდებლო ორგანო და აქ ბოქსიორებივით უსხეთ ხართ თქვენ. გამოაცხადა ესეთი რამ, ეს იყო ისეთი აი არაფერი არ ხდება, რაღაც კანონზე მიდი შეიძლება და უცებ შეაწყვეტინა ყველას, მაშინ იყო პარლამენტის თავმჯდომარე და აი ეს ტექსტიც აიკითხა და მე არ ამგონია რომ ვინმეს მაშინდელი უზენაეს საბჭოს წევრებიდან დაიწყებოდა ეს მაშინდელი ზვიადის ეს შენიშვნა, რომელიც სახალისოც იყო და სწორიც იყო რა თქმა უნდა. როცა ასლან აბაშიძე იყო მეთაური აჭარის, მას უძახოდნენ აჭარული ლომი. ეს იყო ასე ვთქვათ, იმიტომ მაგარი იყო და ასე შემდეგ. მე ვიყავი დაპატიჟებული ამერიკაში. და როცა აეროპორტში დახვდა ჩვენ გიდი, რა თქმა უნდა, ლაპარაკობდა რუსულად.
მან დამიწყო მოყოლა რომ ის არის უსურიელი ვებხვის საზოგადოების წევრი, იმიტომ რომ ისინი კრებიან დედამიწაზე და მათი დაცვა არის მათი პრიორიტეტი. მე მას უთხარი, იცით მეთქი, ახლა უსურიელი ვებხი მაინც არის რამდენიმე და საქართველოში ერთადერთი ლომია აჭარის ლომი. Да конечно, если я разу сарка гвигия учен, что оно арсебовс аჭარის ლომი. Ну გათავდა ეს, ის იგი დაბთავდა ჩემი იქ. ყოფნა მოვდივართ უკან და ეს გიდი მეუბნება, ჩვენ მოვილაპარაკეთ, რომ აუცილებლად დავიცვათ ამ აჭარის ლომსაც. მოგდი სიცილეს. ერთი კარგი საინტერესო ამბავი იყო, ლიგაჩოვი ჩამოვიდა აქ. რუსეთის ცეკას პირველი მდივანი იყო და ეს პარლამენტარები და ეს ხალხი არის შეხვედრებია ვებერტელა და მითხრეს რომ რამე სიტყვა თქვი რა, კაი სიტყვაო და თქვი რა ვთქვაი ამაზე, ახლა ლიგაჩოვზე კარგი მეთქი და მაშინ ცუდი რაღაცის თქმა ძალიან ძნელი იყო და მე ვთქვი ხმამაღლა ნუენდობით ლიგაჩოვს კაკის ჭამას მიგაჩოვს. ვაი მე ბიჭო, წამოხდა იქიდან ჟული შარტავა. არ თარგმნოთ შენი ჭირიმე, არ თარგმნოთ ეს ლექსი, თორე გაგიჟდება ეს კაციო. აი ესეთი კანონპროექტი იყო მომზადებული, მზადდებოდა საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ხელშეკრულების რატიფიცირება. ანუ სანამ რატიფიცირება მომხდარიყო, მანამდე იქ ასეთი ის იყო, რომ ტექსტი უნდა გამოსულიყო. და ტექსტი ეწერა შემდეგი, ესე კითხულობთ. ვიღაც აპარატის იმან არ მოაჭიროთ, უნდა გამოეტანოთ სუდომაზე. ასე იწყებოდა. საქართველოს და აზერბაიჯანის როგორც ორი კოსმოსური სახელმწიფო, ახლა უკვე ვიღაცა ფიქრობდა, რომ რაღაცა აქ არ არის კლადისე. არ გძლდებოდა მე. რაღაცა დევენს პირობას დებერ, რომ საქართველოს აზერბაიჯანს დაუთმოს თავის კოსმოდრომებს და პირიქით იყო ის აზერბაიჯანი უთმობდა საქართველოს თავის კოსმოდრომებს, აიდანაც რაღაც მოხდება, რაღაც ჩვენი კოსმოსური ხომალდების გაფრენა და ახლა უკვე როცა მათლა გააფრენდა, გააფრენდი უკვე კითხვისას, ვაი რა ხდება აქა და რა კოსმოდრომზეა ლაპარაკი და მე ვიღაცას გულება გაუნათდა და მიხვდა. რომ ეს უბრალოდ იყო გადმოწერილი რუსეთისა და ყაზახეთს შორის ხელშეკრულება და იქო იყო რაღაც ბოიკანურის კოსმოდრომი ყაზახეთს ჰქონდა და იქ რუსული ხომალდები მიფრინავდნენ. აი ესეც გადმოუწერია, რომ შეცვალა ყაზახეთის ნაცვლად ჩაწერა აზერბაიჯანი, რუსეთის ნაცვლად ჩაწერა საქართველო და მიაღულა ეს კოსმოსიძეთ და გამოვიდა რომ რაღაც კოსმოდრომები აზერბაიჯანის კოსმოდრომი უნდა გამოგვეყენებინა. ეს აბსოლუტურად მომზადებული იყო რაღაც ზრუარ ენახა ბოლო მომენტში. ეს უნდა გამოსულიყო და პარლამენტი შეიძლება მიეღოთ კიდეც, რაც მარიც. მესამე მოწვევის პარლამენტია ჩემი ბოლო და მახსოვს, არ ვიცი რასთან დაკავშირებით, გამოვიდა ერთი დეპუტატი და თქვა რომ იმაშია საქმე რომ ჩვენ ნარკო შემოწმება უნდა გავიაროთ. არა და სანამ ჩვენ გავხდებოდით დეპუტატები, მე რამდენჯერ გავხდი, იმდენჯერ გავიარე და მე გამოვედი და ვეღარ გავიგე. და ვეუბნები, ჩვენ ყველანი მეთქი გამოკვლელებული ვართ. მოგახსენებათ, შევარნაძეს შეუვარდნენ პარლამენტში ვარდებით თავის დროზე. მეორე დღეს მე უთხარი, ლექსი გავრცელდა და მართლა თქვენია თუ ვისი ლექსია მეთქი. თქვენ დაწერილიათ, ხო? შემხედა კაცო. ჩემი დაწერილი რა არის? რა ლექსი მითხარ? რა? აბა მითხარ რა არის? უპასუხე. პარლამენტში შამი ვარდი, ქუნემ შენი შავი ვარდი. მე ვთქარი შანსი ამბობენ მეთქი, რომ შენ დაწერე მეთქი და აუ ბიჭო, რასაც შენ უბედურად წერ, სულ გინდა რომ მე დამაბრალო. ამბოხება მოხდა დასავლეთ საქართველოში. მაშინ ელიავა იყო ამ ამბოხების ხელმძღვანელი. მე ჩავედი მაშინ ქუთაისში მოხდა ეს რას ქუთაისისკენ. ჩავედი ქუთაისში, როცა უკვე პრინციპში ყველაფერი იყო გახსნილი, გზები შევხვდი ქუთაისის მოსახლეობას და მე წამოვედი სამეგრელოში. და ჩავთვალე, რომ მე აუცილებლად ელიავა უნდა ვნახო. ამ დროს ელიავა ტყეში იმალებოდა. მაგრამ მე ვიღაცამ მითხრა, რომ ზოგჯერ მოდი სახლში. მივედი მის სახლში და აღმოჩნდა, რომ იქ იყო ელიავა. Ну, მოკლედ მე მას ველაპარაკე,
უხსნიდი რა ძალიან ლამაზი თვალები აქვს, რომ მე არ მჯერა როცა ადამიანს ასეთი თვალები აქვს, რომ გული ცუდი აქვს, იმიტომ რომ ძალიან ემუქრებოდა ასე ვთქვი თბილის შევარნაძეს ჩვენ ყველას. Ну, в любом случае, чамоведи და გამოვდივარ ახლა იმაში სესიაზე. Ну, ვეუბნები რომ მე, ну, მოუყევი რომ შევხვდი ელიავას ასისემდეგ მქონდა მასთან საუბარი, მივაწექი მაგრად, ის მომაწვა მაგრად და შემდეგ ჩვენ მომნახეთ საერთო ენა მოკნა პირი პარლამენტი. და ამ სიუჟეტის შემდეგ ვინ თუ არა ბატონი ვახტანგი არის ჩვენი სტუმარი. ბატონი ვახტანგი ჩეულიშვილი, რომელიც ჩემ თაობას, ჩემს წინათაობაზე აღარაფერს ვამბობდა, ბევრ ყმაწვილსაც კარგად ახსოვს ბევრი თავისი, თუ შეიძლება ასე ითქვას ბატონო ვახტანგ, გამორჩეული არასტანდარტული ქმედებებით, საუბრებით, კომენტარებით თუ სხვა. ბატონო ვახტანგ, თქვენ ბევრი წელი პოლიტიკაში დაყავით. თან ისეთ პერიოდში, როდესაც ცოტა მთლად სტანდარტული არ იყო სიტუაცია, კინაღამ თქვი ძაღლი პატრონს ვერცნობთავ. თუმცა ის ომის შემდგომი და მის წინა პერიოდი, ეს ჩვენ ყოველ შემთხვევაში მე 52 წლისა ვარ და ეს ყველაფერი კარგად მახსოვს ჩემს ხელთ და ჩემს თვალწინ მოხდა. და მიუხედავად ამისა, თქვენ მრავალი წელი, ალბათ დაახლოებით 15-20 როგორც მინიმუმ იმ პოლიტიკის ნაწილში, ხო? ყოველშე 12 წელი პარლამენტში ვიყავ. 12 წელი უკვე პარლამენტში და პლუს მინუსი კიდე ყოველთვის. ამდენად თქვენ გეკნებათ, თქვენ რომ თქვათ კიდეც არამაქო, ვინდა გიჯერებთ ზეპირად თქვენს ქმედებებზე ბევრი კარგი სასიამოვნო თუ სახალისო ისტორიები იყო, რასაც ჩვენ ხედავდით, კლიპებსაც კი იღებდნენ ჩემო ბატონო. იქნებ ერთი ან ორი გამორჩეული ის, რაც თქვენ გსურთ და რაც თქვენ დღევანდელი გადასახედიდან სიამოვნებას განიჭებთ იმ გამლილი ცხოვრებისა გაგეხსენებინათ. ესე იგი, თქვენ ბზანეთ ლურჯი ვაშლი და ლურჯი მელიაო. დიახ, დიახ. ერთ ეპიზოდს გაგახსენებ, გავიხსენებ უბრალოდ. თეთრმელიაზე ხომ არა? ო, სწორად. ესე იგი, გახეთში არის არჩევნები და რაღაცა ლაგოდაში ვერ გავიყანე ჩვენ და ლიბორისტებმა და შალვაზე ვარ მაგარი გაბრაზებული. ну сахамос чуევლებულად სახში გახეთში სახლებავ და სახში ვზივარ და ახლობლების წრე არის, ჩემი თანაპარტიელების წრე არის და სუფრა არის და სუფრაზე ვღადაობ რა, მეთქი ამ დარვინს არვეთან ხმები მეთქი თუ ჩვენ კახელები წარმოავლობაზე ლაპარაკი მაიმუნისაგან ნამდვილად ჩვენ არ ვიქნები. აჰა, და ვირისაგან ვიყოთ მეთქი. წარმოავლობენ? იმიტომ რომ ვირიჭი მეც ყოველდღე დავსნობი. აი, აი მაიმუნებისაგან მეთქი, დუშეთელები, შალვანათელაშვილები. ეჯო ჩემს რამოდენ ვეკაჭულა, ვარ უღადაო. თორემ ჟურნალისტი ეს ერთი არ გაიდა, მეორე დღეს გამოდის პრესა და შეურეშოს თავის თეორია აქვს. დარვინის თეორიისა პარალელურად. პარალელურად ახალები ვირებისგან არისო. წარმომავლობითო და დუშეთელები კიდე იმისაგანო, მაიმუნისაგანო. მრავალი არჩევნებია, გასო არ გინდა ახლა არჩევნებზე ჩასულა. დუშეთში მისვლა. გინდა დუშეთში, გინდა კახეთში ახლა, ჰა, მაიმუნისაგანო ეს კახეთში. ხო, ზლატკი არის ამოვლებად, მაგრამ მე პატიობელი და კარგად ავარ ყველასთან. ესე იგი, ჩავ შემდეგ იმას გურიაში. გასვლა. გურიაში გასვლა და გურიაში მიდის საგიტაციო საღამო, ერთი წარმოდგა ბებერი გლეხი და ლაპარაკი და ბატონო ანუ ძალიან საინტერესო ეთნოგენეზის თეორია გაქვთ თქვენ რო ქართულ ტომებზეო და ერთი რა კახელები გავიგეთო ვირებისგან ბატონო, დუშეთელები გავიგეთო მაიმუნებისგან, ჩვენ გურულების საიდან? ჩვენზე რა სიტყვი? აი რა ვარია ხა გურიაში დარბაში გატერილი რა უნდა უპასუხო და ამ დროს მელაზის ტაქსი და მეოთხარიც რა მე არ ვიცი მეთქი ზუსტად მეთქი, მაგრამ ერთი თეთრი მელა გურული კი ვიცი მეთქი. პირდაპირ დააჭერე. ამიტომაც გურულები თეთრი მელისგან არა, აი ლურჯი მელისგან არა. ლურჯი მელისგან სხვაა. თვითონ შევარნაძეს ქონდა არაჩვეულები იუმორი. კი, კი, ცნობილია. ესე იგი, პირველად მომიწია 92 წელი არჩეული ვარ ახალი ეს სულ რამოდენიმე დღის დეპუტატად პარლამენტის ვიცესპიკერად და მომიწია პირველი ჩვენი დელეგაცია, სახელმწიფო დელეგაცია, წასვლა ევროკავშირში.
ესე გამო მე თედონინზე რამოდენმე კაცისო. ჩავედი ამ ევროკავშირში და მიგვიღეს უზარმაზარი პატივით, მაინც პირველი ოფიციალური ქვეყნის დელეგაცია. ნუ ესე იგი დროშები და ყავაულები და ტოფიანი კაცები და შეგვიყვანეს და ლიფტი აი ამ ოთახის სტუდიის ყველა ლიფტი არის უზარმაზარი გამჭვირვალე. მანუ დემოკრატია მაინც ლიფტში სხვებით შემოვიდნენ იქაური თანამშრომლები რაღაცა შემოუშვეს და მაგრამ რო დაინახეს რომ ესეთი პატივით ამ მიღებული ვინ არიან აზე ვერ მოდიან. ხო მე უკვე გაჭაღარებული. Тут ახალგაზრდა ვარ შედარებით და 92 წელია და ამერიკაში არის ახლადარჩეული კლინტონი. ვერც იმას ცნობენ ჯერ. ხო? ამიტომაც რო დამინახეს ჭაღარა, აი ეს სიმალი გამხარვი ვიღავ. ხო, დიახ, დიახ. ფოტოშურის მოყვანილობით კლინტონი ჩურჩული დაიწყეს. ანუ მოკლა ეს ჩვენი დელეგაცია სიცილი. შევედი და ჩამოვდივარ და გეკითხება შევანაზე, როგორ მოიარეცო და თედონინზე პასუხობსო. შვენივით პირველად შევედი თუ არა ბატონ ედუარდო ლივჩიო დაიწყეს თანამშრომლობის შემოვიდნენ ერთად და ჩურჩულიო კლინტონი შეხედა ეს რა არის ეხლა სულ ორი გვერდისი კლინტონი იყო ევროკავშირში შევიდა ლივჩიო და ჩურჩული დაიწყო ჩურჩული აი ესეთი ქონდა საერთოდ რასაკვირველია რაც არ უნდა განსაცდელი იყოს ყოველთვის არის აი ეს იუმორის გზნობა გადამჭერი მეც ბევრი გადაურჩენი ვარ შევიდა პარლამენტის სლოვის აყვანის და ასე და ის ისეთი აი გვაგდრო რა თქმა უნდა კი კი ხო აი ნებისმიერ ადამიანს ჯაბა იოსელიანს ხო ჯაბაზიცი რომ ნაწილის აფასებს მიზვაშკაცობას ნაწილი ვერიტანს ის ვერასატანის ქონდა ეს მხედრიონის ისტორიები და რაღაცებს ყველა ვიცით მაგრამ ამაზე არის ლაპარაკი ენაკვიმატი ქონდა ენაკვიმატი ის იყო ლობიობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაც განათლება გაქვს ეს განათლება გაქვს და ნუ მე მიწუმედეს მადლობელი უნდა ვიყო მაგისი იმიტომ რომ როცა წლებოდა ერთ-ერთი არაოფიციალურად მაგრამ იმ წრეში რომ წლებოდა საიდანაც გიაჯანტურიას შეკვეთა გამოვიდა მკვლელობის ჩემი საკითხი წლებოდა და ჯამამდა მიცვალ ლაპარაკში ვიცნობდი კარგად და ჯაბასთან მეგობრული ურთიერთობა ჯაბასთან გინდა გქონდეს ეს შევარნაძეზის მისგვერი ჯაბაზი სართულების მიღები და მე ვახტანგ გოგუაძე და მე ყოველდღიური ურთიერთობა ქონდა ხო და ჯაბას და შესულვა რაღაც კონკრეტულ საქმეზე შემოვიდა ერთი კაცი ჯაბო გამარჯობა ამცა თავი აუ გაგიმარჯოს ძალიან თბილად მიიღო თავი სტოლა და უთხრა რომ იციო ჯაბაო მე ხლა მოგიყვანეო ჩემი შვილიო მე გავუკვირდა ცოტა ჯავსგება შემოიყვანა შემოვიდა ბიჭი კათკათა თეთრი სარუჭკა კოსტუმი წესიერი დაწკიპინებული ეს ჯაბაო შენ უნდა ჩაგაბარო აი ეს ბიჭი უნდა გამიზარდო. მე რაში გამიზარდო ჯაბა. აა შე თუ არაო მეორე კაცი გარო საქართველოს ჯაბას ხომ გამიზდისო და აი ეს ნუ მეტყვი უარს და ნუ არ თავის დაწესო უნდა მოიწე წაიღო მიხედეთ. ესე გავიდა ეს კაცის გავიდა დიდი მადლობები და ჯაბამ შემხედა. დარჩით ახლა თქვენ და ჯაბა. აა ეხლა ამას მაბადე შე ხوار აქვს. კაცო შვილს მომიყვანო მეო გასაზრდელო. თანგაც კი პირდაპირ. ცოტაში ერთ კვირაში ამოდიოდესო ჯამასთან. მისი დაცვა წინ, კაიფში გათიშული რეიბანები, აგ რაღაც თავზე რო პლატონები წაგვალები და ავტომატები და მაუზრები და რა ერთ-ერთი მაგიც უკვე. ის გაზარდა. გაზარდა ერთ კვირაში უკვე გაზრდილი იყო. კარგი. და საოცარი იყო. ასლანთან აბაშიძესთან. ხო, ხო, ეს საინტერესო იქნება კი. ასე ეს როგორ შევანაძე იყო იუმორით ახსავსე, ასევე იყო იუმორისთვის ჩაკეტილი ასე. მაგრ არის მოდა, მაგრ არის მოდა. ხუმრობები მიდმედეს მაგას დუღებოდა. ერთ-ერთი ცხდომა არის ბლოკის. მე კაკო ასათია, კაკო მაგარეღადოა, ესე იგი ყველაფერი მოდის. ხო, და ესე იგი, და ჩვენი ბლოკი და ასლანი. ისახარჩასული ბათუმში. ხო, და ისახარჩამოდიო. რაჭველი ზარებს დათუს გეშინიაო და არა და რატო მეტყე შეერდავდივა და ისაკაცებო აი ესე რა ასლანის ასლანთან თუნდაც შევანაც გოძი რა შეგა გაუგეთ არ ვიცი ოთხა ერთხელ ასლანს ის მახსოვს რომ იმას თხებს რომ ერთად ყვებავდნენ ეს მახსოვს ეს გუბოლოში ესე იგი ეს როგორ იყო ესე უკვე ასლანს უკვე მანია ქონდა თბილისში ჩავალ მომკლავენ და ედვარდმა გააცილა ასლანო ერთი წუთი უკვე ედვარდი თვითონავში ასლანი ამოდიო რაღაცა ისაა, უნდა გაჩვენო. ასლანი ავიდა თვითფრინავში და ლაც და კარები ჩაიკეტა. აო. ასლანი იქ მოკვდა მომიტაცესო და ამ დროს შეხედა ბაბუიცინის. ესე გაუკეთა თავისი ხუმრობა ის. და გაუშვა მერე. ერთი ათი წელი სიცოცხლე დაუშვა ასლანს. აა ну исе თავის სამაში. აბსოლუტურად ედვარდი ის გამგეთებელი არა უკვე. ხოლმე მე არ მინახე ესეთი როცა შეიძლება მამაციც და როცა საჭირო იყო მომთვენი, საოცარი კაცი იყო.
Ვოდენ ასყვებოდი, ესე იგი ასლანზე. ვზივარ და ფიქრობთ, ну რა ფიქრობთ, გადაწყვე რა უნდა დაერქვას ბლოკს. ბლოკს რა უნდა დაერქვას, ბლოკს უნდა დაერქვას აღორძინებ, დემოკრატიულ აღორძინებას. ეს ასლანმა თქვა? ასლანმა ხო ბლოკია, ну ახლა იასნე, ახლა დაერქვას დემოკრატიულ აღორძინებას. კარგი მეთქი, დემოკრატიულ აღორძინებას ბლოკი. მეგრამ იციო რა არისო? არაჩო გიმნიო, გიმნიო მაქსო, ისეთი გიმნიო გაგიჟდებითო რა. დემოკრატიულ აღორძინებას, აი ეხლა შეუკვეთო და დემოკრატიულ აღორძინებას კავშირის გიმნი. აჰა. და გერბი? გერბი არწივიო, ჩემი დახატულიო, ნახეო როგორია. ჩემი ხელითო. ჩემი ხელით, აბსოლუტურად მართლა მაგის ხელით დახატულია. ესე იგი, არწივი და დადო გერბი, მეოცხარ კი ბატონო. ყველაფერზე დაგმა, ამას აკლია მეთქი რაღაც. რა აკლია? რა აკლია მეთქი რა? ბლოკის ცეკვა უნდა იყოს აჭარული მეთქი. აჭარული ბლოკის ბლოკის ცეკვა აჭარული. აი ესე ცრეცხოლება რასაც გასაჭირში ვარ, ყოველთვის გვაქვს პოლიტიკოს ეს მოსაგონარი მეორე სასაცილოს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი უშუალო სტუმრობისთვის, ესეთი თავისუფალი საუბრისთვის. ვადონო ახთან გეტყვით, მეც გეტყვით გულწრფელად, რომ ახლა მე პირადად თქვენ არ შეხვედრი ვარ, ну, ქალბატონ მაიას, ქალბატონთან ქონია გარკვეული რაღაც შეხვედრები, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ აი ახლა თქვენ იმდენად თავისუფლად გულწრფელად საუბრობთ, რომ ვფიქრობ, ადამიანს რომელსაც შეუძლია იყოს ის, ვინც არის, ეს უკვე დიდი სიამოვნება და ბედნიერება, განსაკუთრებით, როდესაც უკვე მოციფულ ასაკშია და 50-ს ალბათ გადაცილებული იქნება. 60-საც კი. 60-საც. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და ყოველგვარ კეთილ და კარგ გაგზობას გისურვებთ. და წარმატებას მე საქმიანობაში, ცენტრის დასრულებაში ყველა პრობლემები. სიამოვნებით, იმიტომ რომ თქვენი წარმატება დაწყებული და წელს გადაწყვეტა ყველაფერი. იმ ხალხის წარმატებაც არის, თქვენი წარმატება ვის მათთან არის თქვენთან ერთად? ეს გაწვანო, ერთი ის ხალხი მინდა დაავშიროს ზუსტად 10 მილიონი და შემოსატა თვითონ აი ხალხს, ნაწილს გადახდილი და 5 მილიონი ანდერჩა სამუშაო. ესეც კიდევ ერთი ლურჯი ვაშლის გადაცემა. დიდი მადლობა მას, ვინც ჩვენთან ერთად იყო, ვინც უკვე შეგვიყარა და მისთვის ლურჯი ვაშლი და მხდებიან ადამიანები სხვადასხვა ქალაქებში და თქვენ წარმოიდგინეთ უკვე ელოდებიან ნაწილი მათგანი ჩვენს გადაცემას. განსაკუთრებული მადლობა მათ და დიდი მადლობა მათ, ვინც ათი შემოგვიერთდება. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.